kočije, Anka informacija za klub stari i jedina kocija na kočijuki, mi smo kočijuki, tako. Anka, ma sad je čime bilo problema su, pa to nula kad zdravno uvijede, sam čije to što je intencijom što sam se. Rači je teba, da se budu domo ziva, zoga da te še izli vasica, da intencijuči za ovaj to odzudu i partija u domo ziva, vidi na reoč, im sa, am sad je kaši, na interesu, da si Anka, Anka, najme pomoć, შეიძლება დაბაში ოფლანდობა მოძილების მიღება ვინც გასაკეთ საერთოდ რო მთელი ამ სწავლების მიმდინარეობა განსხვავება ბატონი ნახაზის მოძმეობასა და ექსპერტები რომლებიც მოძმეობა დაიწყეს სწორედ ეგაა რომ მათ მიერ განხორციელება მაგრამ ბატონმა ნახაზმა ხოფინსი უნდა დადოს და თქვას რომ მიმოპარაგებს სიმართლეს და მე მაგ გასვისხარეს პოზიციები რომელიც ბატონმა ნახაზმა არ მინდა მოისმინოს სინასარ ანუ მანქანის ინფორმაციები წინასარ მიიღო იგი თავის ჩვენებას ჩამოაყალიბებს ისე როგორც